მე მომესალმებით ყველას, ეს არის არხი ჯორც ოფ დიდა, როგორც ხედავთ დაგიბრუნდით. მორიგი ვიდეოთი, მოკლედ, ბევრი რვარ გავაგრძელოთ დღევანდელ ვიდეოში, ესე იგი, ვილაპარაკებთ ვებ დეველოპმენტის შესახებ, ჩამოვთვლით თუ რა კატეგორიები არსებობს ვებ დეველოპმენტში, საერთაშორისო ბაზარზე რამდენია საშუალო ხელფასი, ღირთუ არა საერთოდ ამ საქმეში თავი შეყოფა და ასე შემდეგ. ხო, მოკლედ, სანამუშაულო თემაზე გადავალ, ვიდეოს მთავარ თემაზე, მანამდე მინდა გავაკეთო პატარა შესავალი. მოკლედ, ეს არის პირველი ვიდეო, რომელიც 2020 წელს იდება, იმედია იულიანი აღმოჩნდება. და ხო, მოკლედ, რამდენიმე კარგი ამბავი მაქვს. პირველი ის, რომ უკვე 3000 გამოწერს უკაკუნებ, ну, სადღაც 5 თუ 10 კაცი გვაკლია, და ვიდეოს რომ დაადებ უკვე 3000-ით ვიგნებით, რაც ვფიქრო კარგია. და ხო, ასე ვმუშაობ ჩემი რა პროექტზე, რომელიც ანონსიც გავაკეთე ჩემი Instagram Stories-ზე, ასე ვთქვათ, ამიტომ დაუფოლოვეთ Instagram-ზე, გამოსდევს სადღაც აქ, რო არ გამოტოვოთ, ასე ვთქვათ. ხო, იქ ვანონსებ რაღაც რაღაცებს და ხო, მოკლედ, რომ დავამთავრებ კეთებას, შემდეგ უკვე შემოგთავაზებ YouTube-ზეც ვიდეოებს. და ხო, პრინციპში მეტი კარგი არაფერია და ისევ ყველაფერი. გონი ბევრი ლაპობა გამომიდა, ახლა კი გავუშვით ინტრო და დავიწყოთ ვიდეო. და ხო, მოკლედ, ესე იგი, მოდი დავიწყოთ საერთოდ რას ნიშნავს და ვინ არის ვებ დეველოპერი. მოკლედ, სანამ უშუალოდ ვებ დეველოპერზე გადავიდოდეთ, ვებ დეველოპმენტი ეს არის პროგრამირების ერთ-ერთი განხრა, რომელიც მოიცავს ვებსაიტებს, ნუ ვებ გვერდებს და შეისწავლის მას. ხო, ასე ვებ დეველოპმენტი მოიცავს უამრავ ტექნოლოგიას, რომელიც გვეხმარება იმაში, რომ შევქნათ ჩვენი ვებ პროდუქტი. მოკლედ, ვებ დეველოპერი არის ადამიანი, რომელიც ძალიან მოკლედ დამარტივად რო ვთქვათ, აკეთებს საიტებს. ანუ ადამიანი, რომელიც ქნის საიტს, ის არის ვებ დეველოპერი. მაგრამ ესე არა, ანუ თუ შენ ხარ ვებ დეველოპერი, ნუ ვინც ამ საკით შეერკვევა, ის კითხავს თუ რომელი ხარ, ანუ ფრონტენდ დეველოპერი, ბექენდ დეველოპერი, დიზაინერი, თუ უბრალოდ დამლაგებელი ხარ მის ოფისში. კარგი, მოდით განვიხილოთ ვებ დეველოპმენტის, ასე ვთქვათ, ქვეკატეგორიები, რომელიც არის ერთმანეთისგან საკმაოდ განსხვავებული, მაგრამ მთლიანობა შეესაბამება იმას, რომ შეიქმნა სრულყოფილი და ჩამოყალიბებული ვებსაიტი. მოდით ჩამოვთვლი იმ კატეგორიებს, რომელიც შეიცავს ვებ დეველოპმენტს. მაგალითად, პირველი ეს არის ვებ დიზაინერი, ფრონტენდ დეველოპერი, ბექენდ დეველოპერი და ფულსტეკ დეველოპერი. ახლა შევეცდები და თითო-თითო მარტავ გეტყვით თუ რა ტექნოლოგიები უნდა იცოდეთ ეს სფერო რო აიფისოთ, საერთოდ რას აკეთებს და რამდენია მისი საშუალო ხელფასი რა თქმა უნდა საერთაშორისო ბაზარზე. ესე იგი, პირველი მე ვახსენე ვებ დიზაინერი. ხო, ვებ დიზაინერი, ანუ ვებ დიზაინი, ეს არის ვებ დეველოპმენტის ერთ-ერთი ქვეკატეგორია, რომელიც ისახავს მიზნად, რომ უბრალოდ დააპროექტო და შექმნა ვებსაიტის დიზაინი. ვებ დიზაინერი საერთოდ არ ეხება კოდს და პროგრამირებას, ნუ რა თქმა უნდა, აზრზე უნდა იყოს ელემენტარული კოდის და პროგრამირების, მაგრამ მას არ უწევს არანაირი კოდის წერა. პირიქით, მას უწევს ილუსტრაციებთან შეხება და ამ ყველაფრის დაპროექტება, არამედ ფუნქციების, არამედ მხოლოდ და მხოლოდ დიზაინის. მაგალითად, ვებ დიზაინერი უნდა ფლობდეს სხვადასხვა skills, მაგალითად, როგორიც UX UI, ასევე უნდა იყენებდეს სხვადასხვა პლატფორმებს, მაგალითად, თუნდაც ყველაზე პოპულარული არის Adobe XD, რომელიც სპეციალურად ვებ დიზაინერებისთვის გამოიყენება, ნუ ასევე მობაილ დიზაინერებისთვისაც, რათა შექმნან უბრალოდ ვებსაიტის, ასე თქვა, დიზაინი. ასევე არის კატეგორია, რომელიც Adobe Photoshop-საც იყენებენ. ასევე კატეგორია არის, რომელიც Figma-საც იყენებს, მათ შორის მეც. და ხო, მოკლედ, არსებობს სხვადასხვა კიდევ პატარ-პატარა პლატფორმები, რომელიც გამოიყენება ვებსაიტის დიზაინის ასაწყობად, მაგრამ მაინც ყველაზე პოპულარული 2019 წელს, ნუ 2020 ახლა დაიწყო, ამიტომ ისე 2019 ვიტყვი, არის Adobe XD, სადაც ყველაზე მეტი ვებ დიზაინერი მუშაობს, ასე ვთქვათ. და ხო, მოკლედ, ვებ დიზაინერი აკეთებს უბრალოდ საიტის დიზაინს, არანაირ კოდს არ ეხება, უბრალოდ გააკეთებს საიტის დიზაინს და იმას უკვე აძლევს დეველოპერებს და დეველოპერი რა შვება, ამას უკვე შემდეგ ვიტყვი.
ხო, რაც შეეხება web designers, web designer-ის საშუალო ხელფასი არის, ასე იგი, რა თქმა უნდა, საერთაშორისო გამოთვლებით $85,000. Ну, შეგიძლიათ ნახოთ თქვენაც, შეგიძლიათ შეხვიდეთ სპეციალურ ვებსაიტზე indeed.com, რომელიც, რა თქმა უნდა, იქნება ვიდეოს აღწერაში და უბრალოდ დაწეროთ web designer-ი. Ну, ეს არის პლატფორმა, სადაც ნახავთ უამრავ ასე ვქვათ, სამუშაოს და მის საშუალო ხელფას, რა თქმა უნდა, საერთაშორისო გამოთვლებით. ეხლა გადავიდეთ შემდეგ web development-ის ქვე კატეგორიაზე, რომელიც ვახსენე, ეს არის front-end development-ი. მოდი გავმარტოთ თუ რა არის front-end development-ი და რა ტექნოლოგიებს უნდა იყენებდეს კერძოდ front-end developer-ი. მოკლედ, front-end developer-ი ძალიან მარტივად რომ განსაზღვროთ, არის developer-ი, რომელიც აწესრიგებს ვებსაიტზე კლიენტის ანუ ვიზიტორის მხარეს. Ну, front-ი ანუ პირდაპირ ინგლისურიდან გამოთავნოთ არის წინა, ანუ წინა მხარე. Реально front-end developer-ის მიზანია, რომ უბრალოდ კლიენტის მხარე, ასე ვთქვათ, მოაწესრიგოს. მათ შორის იქნება ანიმაციები, რავი, გვერდზე გადასვლა, დიზაინის აწყობა და ასე შემდეგ. Сторет фронтенд девелопери არის ეს ადამიანი, ვისაც უკვე web designer-ი გადასცემს პროექტს, თუნდაც ეს იქნება PSD ან რაიმე, რომელიც აწყობილია უკვე დიზაინი და ხატულია და ფრონტენდ დეველოპერს ევალება, რომ ეს უკვე ამის რეალიზება მოახდინოს ვებსაიტზე და ამისთვის იყენებს სხვადასხვა ტექნოლოგიებს. ფრონტენდ დეველოპერმა უნდა იცოდეს ასევე HTML, CSS, ასევე ერთ-ერთი ფრეიმვორკი Bootstrap-ი, JavaScript-ი, JavaScript-ის ბიბლიოთეკები, როგორიცა მაგალითად jQuery, React, Angular, Ionic-ი და ასე შემდეგ. Ну, JavaScript-ის ბიბლიოთეკები საკმაოდ ბევრია. Хо, ერთის თქვით უნდა იცოდეს ეს ტექნოლოგიები და JavaScript-თან, JavaScript-ის ბიბლიოთეკებთან მუშაობა. როგორც უბრალოდ ევალება დიზაინის აწყობა და კლიენტის მხარე მოწესრიგება. Холо front-end developer-ის საშუალო ხელფასი არის $95,000, რა თქმა უნდა, საერთაშორისო გამოთვლებით, რომელიც შეიძლება ვახსენოთ შემდეგ.com-ზე. და ნახოთ, ახლა კი გადავიდეთ შემდეგ ქვე კატეგორიაზე. მოკლედ, შემდეგ ქვე კატეგორია ეს არის backend developer-ი. მოდით ნახოთ თუ რას აკეთებს backend developer-ი. მოკლედ, backend developer-ი პრინციპში ასრულებს web development-ის ყველაზე შავ სამუშაოს, იმიტომ რომ backend developer-ს აქვს ყველაზე რთული სამუშაო შესაძლებელი. მოდით ჯერ back-ის სიტყვას გავმარტავ, ანუ front-end development-ი როცა ვახსენე, ფუნქტ ნიშნავს წინა შესაბამისად front-end developer-ი ასე თქვათ ალამაზებს და ქნის კლიენტის მხარეს, ანუ წინა მხარეს, ნუ back-end developer-ი რა შექმნის? უკანა მხარეს? Ну, თითქმის მართალი ხარ, კი, back-end developer-ი უკანა მხარეს ქნის საიტის, რომელიც დამალულია. Ну, back-end developer-ის საქმეა შექმნას მაგალითად რეგისტრაციის სისტემა საიტზე, რავი, ინფორმაციის გაცვლა-გამოცვლა, თუნდაც დაპოსტვა და ასე შემდეგ. Backend developer-ის საქმეა, ესე იგი, მონაცემთა ბაზა მიება საიტს და მასთან დამყაროს, ასე თქვათ, კონტაქტი. და ასევე backend developer-ი იყენებს სხვადასხვა სერვერულ სკრიპტინგის ენას. მას არ ევალება არც საიტის ჩონჩხის აწყობა, არც დიზაინის, არც ანიმაციების და მსგავსი რაღაცის. მისი მიზანია მთლიანი საიტის ფუნქციონალი ჩამოაყალიბოს. მაგალითად, ძალიან ესე მარტივად ავხსნი, ანუ როდესაც თქვა საიტზე შევდივართ, რაღაც ჩამოყალიბებული საიტია და ვრეგისტრირდებით. რეალურად თუ ჩვენ შევიყვანით ჩვენი მონაცემები, მაგალითად ლოგინი, Gmail-ი, პაროლი და დავაწექით რეგისტრაციას, რამოდენიმე წამში ჩვენ გვაქვს ჩვენი დეშბორდი, ანუ ჩვენი აკაუნტი. რეალურად ეს რო ჩავთვაროთ front-end ისხრივ, რა მოხდა? უბრალოდ ინფათებში შევიყვანე ჩემი მონაცემები, დავაწექი რეგისტრაცია, ამორდა რაღაც loading bar-ი და სულ რაღაც 5 წამში გადამაგდო სხვა გვერდზე. და მოცა ჩემი აკაუნტი. Всё, რამოდენიმე წამში მე მოკ ჩემი აკაუნტი. ხოლო სინამდვილეში რა ხდება? ანუ backend developer-ს აქვს ეგეთი რაღაც დაწერილი, ანუ როდესაც ჩვენი მონაცემები შევა რეგისტრაციის ფილაქსზე დაწერა დაჭერის დროს, ეს მონაცემები მიდის მონაცემთა ბაზაში, იშიფრება, შემდეგ ის გვდება უკან, იქნება ახალი გვერდი და ის გვენიჭება ჩვენ. რეალურად ჩვენ backend developer-ის ნამოქმედებს აკოც ვერ ხედავ და მისი დანახვა არ შეგძლია, ანუ მაშინ უნდა გატეხო პროგ საიტი და რაღაც უნდა იჩაფნახო. ანუ ხო, backend developer-ის მიერ გაწერილ ფუნქციას ჩვენ ვიზიტორი ვერ ხვდებით, ანუ ჩვენ რეალურად ვერ დავინახეთ, ანუ როგორ წავიდა ჩვენ ინფორმაცია მონაცემთა ბაზაში, როგორ გაიშიფრა, როგორ მოვიდა, როგორ შეიქმნა ახალი გვერდი და ის მოგვენიჭა ჩვენ. არა, ჩვენ დავინახეთ ხოლმე როგორ მიტანთ მაუსის კურსორ რეგისტრაციის ხილაქზე, დავაწექით მას და სამწამში უბრალოდ ჩვენ გვაქვს გვერდი. Ну, ხო, იმედია, მიხდით backend developer-ს აკეთებს, მოდით ახლა ჩამოთვალოთ თუ რა ტექნოლოგიებს იყენებს ის.
Backend developer-ი იყენებს სხვადასხვა სერვერული scripting-ის ენებს, მაგალითად, როგორიცაა საკმაოდ პოპულარული სერვერული scripting-ის ენა PHP, ასევე Node.js, C#-ის ერთ-ერთი framework-ი ASP.NET-ი, Java და ასე შემდეგ. ასევე უნდა იცოდეს სხვადასხვა მონაცემთა ბაზებთან მუშაობის პრინციპები. და ხო, მოკლედ მიხვდით იმედი არასაკეთეს backend developer-ი და მისი საშუალო ხელფასი არის $150,000 თუ არ ვწდები, ხო, საერთაშორისო გამოთვლებით. მოდით ახლა გადავიდეთ full stack developer-ზე, თუ ვინ არის full stack developer-ი. მოკლედ, ვიცი ახლა გიგვით რა ჯანდაბა უნდა იყოს full stack developer-ი, მაგრამ თითქმის ყველა შესაძლებელი ვარიანტი ჩამოთვალე. მოდი მოკლედ ვიტყვირო, full stack developer-ი არის უბრალოდ ღმერთი. იმიტომ რომ full stack developer-ი არის ის, ვინაც იცის front-end development-იც და back-end development-იც. ნუ ორივე უკვე ჩამოგეყალიბეთ. ადამიანი პროგრამისტი, ვინც ფლობს front-end development-საც და back-end development-საც, აი ამის შერწმა არის full stack developer-ი. უბრალოდ ადამიანი, ვის რომელმაც შეუძლია პარალელურად იმუშაოს front-end და back-end-ს. ნუ ტექნოლოგიები უკვე თქვენთვის ნაცნობია, რაც front-ში შედის ის და რაც back-ში შედის ისიც. ხო, ნუ full stack developer-ის ხელფასი რა თქმა უნდა მაღალია, $115,000-ია ჯერჯერობით, ესე იგი საშუალო გამოთვლებით და ხო, საკმაოდ რთულია full stack development-ზე დაუფლება, მაგრამ შეუძლებელი არაფერია. მოკლედ, თუ web developer-ი თქვენ კერძო განხრა გეკონდათ, ძალიან შეცდარხართ, იმიტომ რომ ამას ეგეთი ქვე კატეგორიები აქვს და საკმაოდ რთულია ეს ყველაფერი. და ხო, მოკლედ ესე იგი, გაიგეთ თუ რა არის web development-ი, მისი კატეგორიები და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, თუ მოგეწონათ ვიდეო, იცით რაც უნდა ქნათ, დალაიქეთ, გამოიწერეთ არხი, რათა არ გამოტოთ შემდეგი ასეთ ვიდეოები, ასევე დააკომენტარეთ, რათა გავიგოთ თქვენი აზრი, გამოხმაურება და საერთოდ მომცეთ მოტივაცია. და ხო, თქვენთან იყო ჯორცოფტი, შევხვდებით მომავალ ვიდეოში.